Salut. ძირითადად ჩემს საოჯახო სასტუმროში მოდის უცხოელები. არის თბილისიდან, ფრესთევენიდან, არის კავკასიის ონლაინიდან. ძირითადად ყველა არის ჩემი საკუთარი ოჯახში, ფრინველი იქნება ხმელი, აი არაყი, ღვინო, რაც კი შეიძლება ოჯახში, სოფლის ოჯახს ჰქონდეს, ყველაფრით შეიძლება გამოკვებო ნატურალური და სუფთა საკვებით. წყნარ ადგილასა, ხმაური არა, სისუფთავეა. ძალიან ვინც მოდის ძალიან კმაყოფილია. კომფორტიც უნდა, აბა ინტერნეტი უნდა, Wi-Fi უნდა. რამე ტელევიზორები თითქმის ყველა ოთახში მაქვს. ახლა რაც ვდი აბა ჩემ ინტერნეტში შეინახე რაფერი. აი, ლაგზურში არსებობს თხილის გადამუშავების საწარმო, რომელიც 46 პიროვნებით არის დასაქმებული. ნამდვილად კმაყოფილი ვარ შესაძლებლობის ფარგლებში. გვაქვს სამუშაო მაინც ჩვენ პიროვნებში დღევანდელ პიროვნებთან შედარებით ცოტა გაუმჯობესდა ამ საკითხის ამ მხრივ. მადლობა სულ ჩვენს უფროსობას და გვასაქმა გვამუშაებს დღესდღეობით დასაქმებულია სოფლის ქალები.